ოგეს ელმებით ყველას. აი ახლა ვიმყოფები დასავლეთისკენ მიმდივარ. რაღაც საქმე მაქვს ესტაფონში. გაჩერებული ვარ. აი ახლა სანამ პერევალში შევალ მანამდე. უბრალოდ ისე გავჩერდი, დავიღალე რა. და რა მაინტერესებდა? აგად გადმოვიხედე, შევხედე მეთქი მდინარეს. შევხედა მომენატ რა რა ქალაგარეთ გასვლა მენატრება ხოლმე და ნაგვით არის რა სავსე ყველაფერი. რატომ ხდება რა აი ჩემი აზროვნებიდან ჩემი ხედვით ვერ ხდები რა აი რატომ აკეთებენ ამას ადამიანები რომ აი ნაგვით არის სავსე ყველაფერი. რატო ვაბინძურებ ამ ბუნებას? აგერ ისეთი მშვენიერი წყალი ჩამოდის, მდინარე ჩამოდის, ხო აი გესია მომება. ახედავ და ნაგვის პარკები თან ეს ისეთი ადგილია, რომ ადამიანმა უნდა გააჩეროს. დებით რომ გააჩეროს ადამიანი გადმოვა ნაგავს. დაყრის ალბათ. აი როგორი აი აქერ ახლა აჰა ნაგავ აჰა აი ნაგავ აჰა აჰა ნაგავ აჰა ნაგავ ეს საბურავები ვიღაცა საბურავები გაუსხდა დაყარა ვიღაცას ბოთლები და ნაგავ ამდენი ნაგავი სად მოგროვდა კაცო ამას რომ მდინარე რო ვადიდება ეს ნაგავი ხო ჩაიტანს ამ ნაგავს აქ რა ხდება კაცო ეჰო აქ რა ხდება? აქ რა ხდება? აქ რა ხდება? ჩემი აც სულ წაგიხდება რა, აი სულ წაგიხდება ყველაფერი. რატომ ხდება დანაგვიანება ბუნების? მე არის რომ აღარ საჭმოებს გვაძლევს ეს ბუნება, აღარ ჟანგბაც გვაძლევს, აღარც არაფერს გვაძლევს. რატო არ გვაძლევს? იმიტომ არ გვაძლევს, რომ ნაგვითა გვაქვს სავსე. აჰა. აჰა ნაგავი. აი ნაგავი. აი ნაგავი. აი ნაგავი. აჰა ნაგავი. აჰა ნაგავი. აჰა. დინარის პირი ადიდება მდინარე. აჰა ნაგავი. ამდენი თბილისში არ ყრია ნაგავს აყრელს. აი ნაგავ. აი ძმაო ნაგავ. აი იქი სუნაგავია. კარგი რა. ედალოცვილო. აი კარგი ჩანჩქერები არ. აი პატარა და საყვარელი მდინარე და სულ აი სულ ნაგავია. ბოთლები პოლიეთილენის ბოთლები, პარკები, მეშოკები. აი, აი, აჰა. ხოდა გარემოს მე უკვე ჩვენ ვაბინძურებთ. ჩვენ თვითონ არ უფრთხილდებით ამ გარემოს. ახლა ამას რა უნდა ამ ადამიანს, ვინც ეს დაყარა, რა უნდა ელაპარაკო? ჰა? რა უნდა ელაპარაკო? ეს მდინარე მოდის, ხო? ეს პატარა მდინარე და გარშემო სულ არის დაბინძურებული. სულ ახვეული მეშოკები, პარკები. აჰა. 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 არადა ის ის რა კაი მდინარეები. ოჰო. ოჰო. გაუფრთხილდეთ ბუნებას, მეგობრებო, გაუფრთხილდეთ. მომავალმა თაობამ მინდა იცოდეს, რომ მათკისერზე უკვე ძალიან დიდი ნაგავი რჩება. ის ხომ ვალიგს უტოვებთ მომავალ თაობას, ასევე ნაგავს უტოვებთ, ნაგავს. და მე მინდა გაუფრთხილდეთ და ყველაფერო ამ დალოცილ ბუნებას. ის შენ გენაცვალე. ჰეჰე.
რა კარგი არის ჯომბინარე მოკლეთ არა რა ქალაქი არის ნაგავსაყრელი შენობები სოფელი გახადეს ნაგავსაყრელი სული ნაგვი აბადა როგორ მომეწონა ეს ჩანჩქერი რა კარგია რა გაი ჩანჩქერია ჩატეკი და იბანო ჰო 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 კარგით მეგობრებო აგენ ფიდობები მე მინდა რომ დაუფხილდეთ ამ ჩვენს ბუნებას ნუ დავანაგვიანებთ ამ ჩვენს ბუნებას ნუ დავანაგვიანებთ ნუ დავყრით ნაგავს ჩვენს ნარჩენს თუ რამე შევჭამთ ხო დავყრით ჩავდოთ და გადავყაროთ შესაბამის ადგილზე ჩავყაროთ აი მეგობრებო დაგემშვიდობები. გული გეტკინება რა, აი გული გეტკინება კაც რა, გული. ამდენი ნაგავი სანსარ მოაგროვე. ასაიდან მოიტანეს. კარგით. დაგემშვიდობებით. გაუფრთხილდეთ ბუნებას. ჩემი დიდი თხოვნა, ამაზე მომავალ თაობას რაღაც დაუტოვებთ. არაფერ ვერაფერს უტოვებთ მომავალ თაობას, ვერაფერს. გაუფრთხილდეთ ბუნებას მეგობრებო. გაუფრთხილდეთ.